საქართველოს საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიმართვა ფერისცვალების დღესასწაულთან დაკავშირებით, რომლის ტექსტსაც უცვლელად გთავაზობთ. ყველას გულითად ადგილოცავთ საუფლო ბრწყინვალე დღესასწაულს ფერისცვალებას, რომელიც არის წინასახე მეორედ მოსვლისა და ცათა სასუფეველში მართალთა გაბრწყინვებისა. ეს უდიდესი ზეიმი განსაკუთრებით მინდა მივულოცო პანდემიის გამო უძლურებაში მყოფ ჩვენს დებსა და ძმებს და საერთოდ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემების მქონე ჩვენს სულიერ შვილებს. არ შეგეშინდეთ, არ დაბრკოლდეთ, ღმერთის იმედი გქონდეთ და პირველ რიგში დახმარება მას თხოვეთ. ამასთან ჩვენს მღვდელმთავრებსა და ეკლესია მონასტრების წინამძღვრებს ვაძლევ კურთხევას ყოველი დიდი დღესასწაულის და ყოველი კვირის წირვის შემდეგ კოვიდით და სხვა სნეულებით დაავადებულთათვის გადაიხადონ საჯანმრთელო პარაკლისი და უფალს და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს შეავედრონ უძლურებაში მყოფი ჩვენი სულიერი შვილები. მორწმუნეებს კი მინდა მიმართო, რომ ყოველდღიურად მთელი გულით და შესაძლებლობისამებრ ხშირად წარმოთქვით უფლის სადიდებელი შემდეგი მცირე ლოცვა. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ჩვენო დიდება შენ და. ყოველდღიურ ლოცვებთან ერთად აგრეთვე წაიკითხეთ 117 ფსალმუნი. საერთოდ ყველა განსაცდელი ჩვენი სულიერი ფერისცვალებისთვის ხდება და ეს არ უნდა დაგვავიწყდეს. არ უნდა დაგვავიწყდეს ისიც, რომ სიკვდილით არ მთავრდება ადამიანის სიცოცხლე და ფერისცვალება ამ საიდუმლო განგებულების დადასტურება. ამიტომაც დღეს ასევე უნდა მოვიხსენიოთ უკვე მარადისობის მკვიდრი ჩვენი ახლობლები. ღმერთმა ყველა შეიწყალოს და თაბორის ნათლის მადლით განაბრწყინოს. ღმერთმა დალოცოს და გააძლიეროს თითოეული თქვენგანი და სრულიად საქართველო. ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. 18 აგვისტო 2021 წელი.